აცხოვნე უფალო ერიშენ, დააკურთხე სამკვიდრებელი შენ. ძლევა ჯვარითა ბარბაროს და ზედა, ხვდივ დაცულსა ერსა ჩვენსა მოანიჭე. და საფარველსა ქვეშე მისა დაიცევ, რათა ვითხოდეთ, უფალო დიდება შენდა. დღეს ახალი სტილით 27 სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს ჯვართამაღლების დღესასწაულს, აგრეთვე წმინდა იოანე ოქროპირის მიცვალებას. ჯვარო, მფარველო ყოვლისა სოფლისაო, ჯვარო, მშვენიერებაო ეკლესიათაო, ჯვარო, სიმტკიცეო მეფეთაო, ჯვარო, შემწეო მორწმუნეთაო, ჯვარო, დიდებაო ანგელოსთაო და შემმუსვრელო ეშმაკთაო, დიდება უფალო ჯვარსა შენსა პატიოსანსა. ასე ადიდებს მართლმადიდებელი ეკლესია ჯვარს, რომელიც არის უდიდესი სულიერი ძალა კაცობრიობას ბოროტი ძალის შემუსვრისათვის რომ მიეცა. თავდაპირველად ჯვარი ერთ-ერთი უსაშინლესი იარაღი იყო, რომელიც ადამიანმა თავის დასასჯელად შექმნა. ყველაზე მძიმე დანაშაულის ჩამდენთ რომის იმპერიაში ჯვარზე გაკვრით სჯიდნენ. მაგრამ შემდგომში, როცა მასზე აწამეს უფალი იესო ქრისტე, რომელმაც საკუთარი თავი ნებაყოფლობით შესწირა მსხვერპლად კაცობრიობის სულიერი გათავისუფლებისათვის, ჯვარი სულიერ ტრაპეზად იქცა. რის შემდეგაც ჩვენ მას თაყვანს ვსცემთ. მაცხოვრის აღდგომის შემდეგ, სამი საუკუნის მანძილზე, არავინ იცოდა სად ინახებოდა ჯვარი, რომელზეც იესო ქრისტე გააკრეს. მეოთხე საუკუნეში იმპერატორ კონსტანტინე დიდის დედამ, დედოფალმა ელენემ, გადაწყვიტა მისი მოძებნა და წავიდა იერუსალიმში, სადაც წმინდა ადგილებზე წარმართული ტაძრები დახვდა. წმინდანმა დაანგრევინა ისინი და დაიწყო ძებნა მაცხოვრის ჯვრისა. მოხუცი ებრაელის იუდას დახმარებით, გოლგოთის მახლობლად გამოქვაბულში მიაკვლიეს სამ ჯვარს, რომელიც სათითაოდ შეახეს ავადმყოფ ქალს. ერთ-ერთმა მათგანმა დედაკაცი განკურნა. ხოლო როცა იმ ჯვრის შეხებამ მიცვალებულიც აღადგინა მკვდრეთით, სასწაულის მხილველნი დარწმუნდნენ, რომ სწორედ ის იყო ჯვარი უფლისა. ყველა სურდა საკუთარი თვალით ეხილა პატიოსანი და ცხოველსმყოფელი ჯვარი. ამიტომ ელენე დედოფალმა და იერუსალიმის ეპისკოპოსმა იგი მაღლა აღმართეს, რათა ყველას დაინახა. სწორედ ამის შემდეგ დაწესდა ჯვართამაღლების დღესასწაული. ანდრია კრიტელი ჯვართამაღლების დღესასწაულის შესახებ სიტყვაში წერს: ჯვარი ამაღლდების და სავსებაი ეკლესიისაი შემოკრბების. ჯვარი ამაღლდების და ქალაქნი დღესასწაულობენ და ერნი მხიარულებად მოისწრაფიან. რამე თუ მოხსენიება იცა ჯვარისაი, მიზეზი ქმნების სიხარულისა და მირიდება მჭმუნვარებისა. უძლებებო, ახოვანო, საღმრთო ძლიერებაო პატიოსნისა და ცხოველმყოფელისა ჯვარისაო, გარეშე იცევ და დაიფარე სრულიად საქართველო.